გამარჯოს. ვარჩი მოლა გამოჩდება და ზე კადში ვარ ზადაგურცი. ხო. ხო. გუშინდელი იყო? ხო. ხო. ჩვენ თანამშრომლებმა მიტომ მოვიღარეთ თავი აქ რო გამართლებელი აქციას ჩაითვალა პირველში სახელფასო დავალიანება. მარტის შემდეგ ხელფასი არ აგვიღია. მეორედ მინდა ჩვენ რო თებერვლის მარა მარტში უნდა აგვეღო რაუშავს. შემდეგ სამაგობრო შენარჩუნებაზეა საქმე. ჩვენ ადგილობრივი მოსახლეობა ყველა ძირითადად მოდის აქ. ჩვენთვის არ აქვს მნიშვნელობა დღე, ღამე მუშაობთ. მიუხედავად იმისა, რომ ხელფასი არ აგვაქვს. მესამედ კიდე გვინდა ის, რომ გვეუბნებიან სადაცო კომპანიები არ რიცხავს ფულს. ესეც გვინდა, რომ გავარკვიოთ, მაშინ ხალხი ჩვენი მადლიერი იყოს, ვიდრე თუ სახელმწიფო არ გვირიცხავს, ბრალდება ადითი, ალფას და რა ვიცი, ვინცა სადაცო კომპანიები და აი ამისათვის ვარ და მოსახლეობა კიდე გვერდში დაგვიდგება ჩვენ. ეხლა ზოგიერთები მოსული არის, რომ გამოვათ მასიურად და თხოვლობენ, რომ ეს ძირითადად სამაგობრო იყოს აქ. აი იმასეც ალაპარაკი, რომ თითქოს ჩვენ ერთი ორი თვე კიდე წაგვიტყვიონ და შემდეგ საერთოდ არ იარსებოს ამ სამაგობრო. აგია ჩვენი მოთხოვნა და დანარჩენი ბევრი რაღაცა შეიძლება წვრილმანი იგი თუ საჭირო იქნება მერე. თქვენი სახელება და თანამდებობა. თანამდებობა ოპერაციო მედავარ. თამარ წერეთელი. ჭირს და გვიჭირს, მნიშვნელოვანი ის არის, რომ კეთილგანწყობა ადგილობრივი ხელისუფლების მიმართ თუ ცენტრალური ხელისუფლების ჩვენ დამი კეთილგანწყობა ყველგან აისახა, აისახა ძირითადად იმის სახით, რომ ადითის მდგომარეობა გამოიკვლიეს და დაადასტურეს, რომ ხელშეკრულების ღირსი არისო, მაგრამ იმ გარდამავალი ეტაპის ჩვენ მიგვაჩნია სწორად, რომ გარდამავალი ეტაპი ძალიან მძიმე უნდა იყოს და ეს ყველაფერი ჩვენზე უნდა აისახოს ძირითადად, იმიტომ რომ ჩვენ პირდაპირ ვართ ხალხო დაგვერწმუნეთ პაციენტების კეთილდღეობაზე ადაპტირებული და მოთხოვნა ეს არის, რომ ხელისუფლების კეთილნება ჩანს ადითის ჩამოცილების ფრთა და ერთადერთი მოთხოვნა არის ამ ეტაპზე ხელფასის დავალიანების გასტუმრების რგოლი ძირითადი, აი ყველა ინსტანცია მოვიარეთ და ბერკეტი არ არსებობს, რომ რატომღაც იქ გადარიცხული თანხა, იქ არმისული თანხა, ჩვენ ყველაფერში ერუდირებული არც უნდა ვიყო და ვერც ავართ. ჩვენ არა ვართ იურისტები, რომლებიც მოვიკვლევთ ჩვენს ჯამაგირს. მოიკვლევს ჩვენს ჯამაგირს ჩვენი პაციენტების კეთილდღეობა. მეტი, ჩვენ არაფერი არ გვევალება ექიმებს, ხო? ვაპირებთ ამის შემდეგ თუ არ იქნება ხელფასზე ორიენტაცია და აი სწორი და პრაქტიკული წინადადება, დაპირება და ის, რომ გაგრძელდეს კიდე და თვეობით უხელფასო. მშიერი კერა მაძღარი ექიმი არ ვარ გა პაციენტთან, სწორად გამიგეთ.
რაიმე ნაირად ჩაერთოს სახელმწიფო გოლი, კეთილი ნება ის არის, რომ გადაგვიხადონ რაღაც მიზერული თანხა მაინც, ხელფასი თუ ასე გაგრძელდა, აბსოლუტურად დაიკეტება ყველა კარი. მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ კანონით დავიჯებით, გადაუდებელს თუ არ მივიხედავთ, მიუხედავად იმისა, რომ კანონში დევს, რომ ექიმი არ უნდა იფიცებოდეს, ისიც დევს კანონში, მორალურ კანონში მაინც ხოდებს ადამიანებო, რომ ექიმი უხელფასოდ არ უნდა იყოს. Тогоше Елена ექიმი გახლავართ. ჩვენი ფუნდამენტური უფლება ვიშრომოთ და მივიღოთ ჩვენი შრომის ანაზღაურება არის დარღვეული. გვეუბნებიან რომ არ შეიძლება გაფიცვა მედმუშაკები ხართო, მაგრამ ჩვენ ხო გვაქვს უფლებები და 6 თვე არ არის პატარა დრო ვიმუშაოთ უხელფასოდ. ამიტომ ჩვენი კატეგორიული მოთხოვნა მოგცენ უმოკლეს დროში 4 თვის ხელფასი მინიმუმ მაინც და თუ წინააღმდეგ შემთხვევაში არ აქვს ჩვენ, ესე იგი ჩვენ პრაქტიკულად არ მუშაობთ, გამოდის 6 თვე ხელფასს რო არ აიღებს ადამიანი, იქ რაზეა საუბარი? საუბრობდით საბარტიანობის აღზრდაზე, საუბრობდით რომ ქვეყანაში ყველაფერი კარგად იქნებოდა. შეგვიც არის წარმოადგენელი ხო ხარ? დიახ, დიახ. აი როგორ როგორც ადიტე წარმოადგენელი რა შეგვიძლია თქვათ ამ შექმნილ სიტუაციაზე? ეს ისეთი სიტუაცია, რომელიც ადიტის რაიონებშია შექმნილი ფილიალებში და კერძოდ ლანჩხუთის ფილიალში ყველასთვის ცნობილია. ჩვენ სამართლებრივი ექსით უკვე რამდენიმე თვეა დავდივართ, ყველა გვისმენს, ყველა გვდება და ფაქტიურად ძირითადი პრობლემები, რაც ახლა ადიტის ფილიალებში და კერძოდ ლანჩხუთის ფილიალში გამოიკვეთება, ეს არის სახელფასო დავალიანებების გასტუმრება და შემდგომი ბედი ჩვენი საავადმყოფოს. ის, რომ ადიტმა თავისი ვალდებულებები შეასრულა თუ ვერ შეასრულა, მას სახელმწიფო აკონტროლებს. და ვიცით, რომ ბატონი მინისტრი აქტიურად არის ჩართული ამ საქმეში, მიმდინარეობს ველოდებით აუდიტს ფილიალებში და შესაბამისად ალბათ მიიღება გადაწყვეტილება სახელმწიფო დონეზე, მაგრამ კონკრეტულად ახლა რაც ძალიან დიდ პრობლემას წარმოადგენს ჩვენთვის და ჩვენი თანამშრომლებისთვის არის ის, რომ აღებული არის მხოლოდ თებერვლის ხელფასები. თებერვლის ხელფასის შემდეგ დავალიანებები ფიქსირდება ფაქტიურად და ეს გამოწეულია იმით, რომ სადაზღვო კომპანიები, ჩვენ შემთხვევაში ალფა სადაზღვო კომპანია, არ რიცხავს იმ ნამუშევარს, რაც მათ ბენეფიციარებზე გაწია სამედიცინო პერსონალმა. ვერც საიმედო დაპირებებს ვერ ვღებულობთ. კონკრეტულად 5 თვეა ხალხი მუშაობს უხელფასოდ, არც გვაქვს იმედი, რომ შემდგომი მუშაობის პერიოდში ეს ხელფასი ანაზღაურდება თუ არა ჩვენი ნამუშევარი. ამიტომ თუ სახელმწიფო არ ერთო ამ მანკიერი წრის გამოსწორებაში, ის რომ ჩვენ სამართლებრივად ვეძებოთ სიმართლე, ფაქტიურად შეტანილი გვაქვს არჩელი, ეს უკვე გრძელდება მთელი 1-2 წელიწადი ალბათ, მაგრამ შედეგსაც ალბათ ვერ მივიღებთ, იმიტომ რომ წინასწარ გვეუბნებიან, რომ სადაზღვო კომპანიები უარს აცხადებენ შესრულებული სამუშაოს შესაბამისი თანხი ჩამორიცხვაზე. დიდი მადლობა თქვენი სახელმწიფო ფილიალის დირექტორი თინათინ გოგოაძე. ესე იგი ადიტის ფილიალის დიახ, ლანჩხუთის ფილიალის დირექტორი თინათინ გოგოაძე. მადლობა. მაინც უნტარია შიმშილი კაცო, ხელფასი არ მაგდა აფერი და ქემანც იჩინე დამდები აი მოშიმშილი ხარ და იქნება შეშმის რაცა შევეცოდო და პურისპული იგერმა ჯიბები რომ აქვს გასქელებული და ამიტომ აღიჭი ეს კაცო მთავრობის ქვეყნის შულები ვარ და მომხედოს მთავრობამ. პირველ რიგში შენარჩუნდეს ჩვენი სამოწყობა რომ უმუშევარი არ დარჩეს ხალხი. არა ვარ ჩვენ ისეთი ასაკის, არც ისეთი ისა რომ სადმე წავიდეთ ან რაღაცა სხვა გავაკეთოთ. ჩვენ სპეციალობა გვაქვს, სპეციფიური სპეციალობა გვაქვს. ჩვენ არ შეგვიძლია სხვანაირი ისა დავიდეთ. ჩვენ
მსახურებით ავადებს მოსახლეობას მსახურებით დღედაღამ. ჩვენთვის მიუხედავად იმისა, რომ გვაქვს ამ ადითის ხელში ძალიან მიზერული ხელფასები, დღე არ არის და ღამე არ არის, რომ ჩვენ არ გჭირდებოდეთ მოსახლეობას და არ ვიყოთ მათ სამსახურში. მართლა ენთუზიაზმია. მართლა თავრობისგან თანადგომას, თანადგომას და ჩვენს მათი შვილები ვართ. იმიტომ ავირჩიე ჩვენ რომ მოგხედოს. მოგხედო ჩვენ საზოგადოებას, ბექეობას თავი დავანებო, ჩვენ საზოგადოების ნაწილი. ჩვენ ხო გვინდა მოხედო? თუ ამას არ შეგვინარჩუნოს, ალტერნატივა უნდა გვიჩვენოს მაშინ, ხო? სად წავიდეთ? კიდევ უმუშევართ არიგებ შევეკნათ, რა ქვია, შევეკრათ? რა ქნა, ჩვენც ადამიანი აი წარმოიდგინეთ. რაიმე იყო ვინმე შეხვდა შეხვდით ვინ თავის წარმოიდგინეთ. როგორ არ შეხვდით ამ ხნის განმავლობაში ვის არ ხვდებით? ვის არ ხვდებით? მივაღწიეთ იმას, რომ გამოირკვა ადითის ისინი, რა ქვია, ვინ არის ადითი, რა წარმოადგენს, რა დავალიანება, რა პასუხისმგებლობა აქვს სახელმწიფოს მიმართ. წაუღანა სახელმწიფო თავიანთი ისინი, რა პირობები, მოთხოვნები ვერ შეასრულა. ეხლა მიდის, მაგრამ ჩვენი ბედიც უნდა გაიგოს, ხო რა გველის? წასვლა გაიწერეთ. წინცაზე ნანა, პირველ რიგში ვითხოვთ, რომ ჩვენ შენ არ ჩუნდეს ჩვენი საავადმყოფო. ეს არის საუკუნეების მოყოლებული საავადმყოფო, გუშინდელის შექმნილი არ არის. როგორ მოვიტანეთ ისე ომები რომ იყო ლამპის შუბზე კეთდებოდა ოპერაციები? აი ასეთი ხალხი ვარ ჩვენ აქ გვერდში. ვინც არიან? ყველა ვარიანტში და მე იყო ხელფასები აუცილებლად. ეს ორი არის განუჩებელი რო ის არ არის მოჩვენა. და ჩვენი ხელფასების დაკმაყოფილება აუცილებლად ვაკეთებ ისეთ გაფიცვას, რომ ალბათ ამას გვერდი აღარ შემოა, აქციას რომ ამას გვერდი აღარ შემოერება. შიმშილობის სახით იქნება თუ კარის დაკეტვით იქნება თუ ის სახითაც იქნება, ყველა ვარიანტი. აი დღეს ძალიან ესაა, რა ქნა, რომ მოკეთეთ კარეში. ამაზე მეტი სამართლო რა არის, მაგრამ ყველაფერი. წლების განმავლობაში მუშაობ. ჩვენ გვაქვს ძალიან მიზერული თანხა. ეს ითქვა ქალბატონ, რაიმე განსაკუთრებული და განსხვავებული. და განსხვავებული მე რა მაქვს? ეს მიზერული თანხაც არ მომეწოდა მე და რა ვქნა? მე მაქვს ოჯახში ძალიან ძიმე მდგომარეობა. ჩემი მეუღლე გახდა და ორთავე ფეხები აქვს ამპუტირებული. მთელი ერთი თვის განმავლობაში მე ვარ გაბმული თბილისსა და ლანჩხუთს შორის, საავადმყოფოებს შორის. თქვენ იცით, რომ საავადმყოფოში ყოფნას რა უნდა და რა არ უნდა. ეს ყველამ ვიცი ჩვენ. ამიტომ ეს ჩემი მიზერული თანხა, რომ მე მომწეს საავადმყოფოს კი არა, მომწეს იმან, ვინც მე მიყიდა სადაზღვეო კომპანიებმა, ხომ შეიძლება ეს? მე ამას ვითხოვ, თუ ეს არ იქნება ჩემი გამწარებული მდგომარეობიდან, მე მივდივარ და იმ ხალხსა, სადაც არის პარლამენტი, იგვჯდები მე და ვაგრძელებ შიმშილობას. ჩვენ არ ჩამოგვაყალიბებ რა მოგველის ჩვენ, ჩვენ სამსახურს, ჩვენ ხელფასებს და ამავე დროს ჩვენ სამატყობოს, რომელიც ადის მთელი წლების განმავლობაში არის და ინარჩუნებს. მე ვარ ფლორიდა ინტერესუა. ფლორიდა იმნაშური თანამდებობა თქვენი? ექთანის ოპერაციო ექთანი. საინტერესო მე და საინტერესოა. ეს ქალ